ონკოლოგიის სფეროში არსებული პრობლემები და ამ მიმართულებით კონკრეტული ტექნიკური მხარდაჭერის აღმოჩენა. ეს არის მთავარი მიზანი, რის გამოც დღეს თბილისის პიცბურგის საუნივერსიტეტო კლინიკის ხელმძღვანელები ესტუმრნენ. ვიზიტის ფარგლებში დელეგაცია უკვე შეხვდა ჯანდაცვის მინისტრს. დღესვე სტუმრებს იაშვილის სახელობის კლინიკაში ელოდებიან, სადაც ისინი პალიატიური მზრუნველობის ცენტრისა და ეროვნული ონკოცენტრის მუშაობას ადგილზე გაეცნობიან. დღევანდელი შეხვედრა არის იმ გეგმის განხორციელების პირველი ეტაპი, რომელიც ჩამოყალიბდა აგვისტოს დასაწყისში ჩემი ამერიკაში ვიზიტის დროს. კერძოდ, ეს შეხვედრა არის პიცბურგის უნივერსიტეტის სამედიცინო სკოლის ხელმძღვანელებთან, მათთან მე მქონდა მოლაპარაკებები ვიზიტის დროს და ისინი დაგვეხმარებიან არსებული ონკოლოგიური სისტემის შეფასებაში, სწორ დაგეგმარებაში და სტრატეგიის გაწერაში.